ალო. უკაცრავად, თამთა კაკაურიძეს ვესაუბრები? დიახ, თამთა კაკაურიძე. მოგისალმებით, მე შალო დადიანი გახლავართ, გირეკავთ, ასე ვთქვათ, კონტროლის პალატიდან. უნდა აღნიშნოს ზოგადად თქვენი საქმიანობა, ჟურნალისტი ხართ ხო, როგორც ვიცი? დიახ, ჟურნალისტი. მოდულთან გქონდეთ რამე შეხება? არა, ხო, მოდულში გადმოდის კონტროლის პალატა ზოგადად რო იცით. და ჩვენ შეგვანუ კონტროლის პალატა რაც ადრე იყო იმაზე არ არის, ანუ ჩვენ ვაკონტროლოთ ამ შემთხვევაში ადამიანების პროფესიულ ზრდას, მათ საქმიანობას და ასე შემდეგ. მოგეთ პირდაპირ გეტყვით, რატომაც გიკავშირდებით და გირეკავთ. ნუ თქვენზე რამდენიმე ესეთი მეტნაკლებად საინტერესო ინფორმაციაა მოსული, რომ დაკავებული ხართ სამართლის საკითხებით, ასე ვთქვათ. და აპირებთან პროფესორს გაგიკეთებთ, ხა ამაზე ზუსტი ინფორმაცია არ არის, ნუ რაღაც ჟურნალისტურ გამოძიებებს, ხო ასეა? დიახ. ნუ ძალიან გვიხარია რომ წარმატებული ადამიანი ხარ და შენი პროფესიით მუშაობ, ეს მისასალმებელი და კარგია, მაგრამ რაღაც მინდა გითხრათ მაინც ისე შინაურულად თუ ტელეფონის ზარით ასე ვთქვათ არ დაიჯერებს შეგიძლია მოხვიდე კიდევაც გავისაუბროთ ამაზე ჩვენთან მოდულის შენობაში და მიიღებ შესაბამის ინფორმაციას. უბრალოდ ეხლა იქიდან გამომდინარე რომ ყავს ახალი მთავრობა ზოგადად პარლამენტი ქუთაისში გადაიტანეს და საერთოდ რა ვიცი მთავრობას ვეხებით ასე თუ ისე ხო? რაღაც შეზღუდვები გვიწესდება ჩვენს და შესაბამისად პრესასაც. ალბათ იცის ბოლო ხანები რაღაც საუბრები არის. Ani ფიქრობ ჩვენი საუბარი იწერება ან რამე, რომ შეაძლოს პრობლემა არ არის მე გიკავშირდები პირდაპირ მოდულიდან, შესაბამისად დავალება მაქვს ასეთი რომ შენ ეს იცოდე. ალბათ გაფრთხილებთ რომ როდესმე თუ კი შეიმჩნევი, რომ შენ მოდულთან დაკავშირებით აწარმოებ რაიმე, აი ნებისმიერი სახის კვლევას, ისე რომ ჩვენთან ამას არ შეათანხმებ, შეიძლება პრობლემაში გიქნეს სამართლებრივად. გამიგე? ანუ ეს პრობლემა შეიძლება რეალური გახდეს და ამიტომ გირეკავ რომ წარმატებული ადამიანი ხარ, მოგწონ შენი ნამუშევრები და ხალხი თვალყურს ადევნებს შენს წარმატებას და გვიხარია. ეს პირდაპირ გეტყვი რომ იმის გარანტიც არ იმის შანსიც გაქვს რომ შეიძლება ზოგადად მთავრობაშიც ანუ ჩვენ სტრუქტურაშიც განუადგებინეს და რადგან უარი არავითარ შემთხვევაში არ უნდა თქვა. თორე თუ კი რომელიმე შემოთავაზებაზე უარს იტყვი შეიძლება ზოგადად დაისაჯო და მოგიწევს გამოსასწორებული სამუშაოების შესრულება. აი მაგალითად როგორიც არის გამწვანებაში მიღება მონაწილეობის ან სალათების კეთება პრეზიდენტისათვის ან ზოგადად მსგავსი რაღაცების გაკეთება შეიძლება მოგიწევს გამოსასწორებელი სამუშაოები. ხო ხტები როგორც არის ხოლმე. შენი პროგნოზი როგორია? ეხლა რაზე მუშაობ? თემები ზოგადად მუშაობ ადამიანის უფლებებზე და სამართალზე. თუ ის კონცეპტი გიკითხავთ ჩემი სტატიები, ძალიან ადვილად შეგიძლიათ იქიდან დაწყვეტის გამოტანა, რა თემებზე მუშაობ. ეხლა ამ წუთზე ახლა რაზეც მუშაობ, მაგას გეკითხებიან, ეხლა რაზე მუშაობ? ძალიან ახალზე. რაიმე ახალზე მუშაობ ეხლა? რაიმე ახალზე რა გულისხმობთ? ანუ ჟურნალისტურ გამოძიებას თუ გაწარმოებთ? კი, აი ეხლა. ნუ ამჟამად რა ვიცი, რამე ახალი თემა თუ გაქვს. არა. რატო ვიცი ხა რატო დაგიშვა შეკითხვა აქ ესეთი ინფორმაცია ჩვენთან მოსული ამდენად მართალი არ ვიცი ნუ საჭირო ჩავთვალე ჩვენთან გადამოწმებინა ყველაფერი ეს მაინც ანუ აგერ წერია რომ შენ აწარმოებ ძველი მთავრობის რაღაც გამოძიებას დამოუკიდებლად გაქვს რაღაც კომპრომატები მაგალითად ესეთი ინფორმაცია მოსული რომ რადიო კომპანიას ტარიფები გაგიგონია არ FM-ი კი რადიო კომპანიას ტარიფები გაგიგონია გაბონების გამიგონია. ხო, ნუ აწარმოებს ჟურნალისტურ კვლევას რომ რადიო კომპანიას ტარიფები, ესე იგი ყველაფერს მის შესახებ იგებ რა. ალბათ ის რადიო ტარიფები ვისაც არის, ხო? არ ვიცი ვისია ნამდვილად. ბადრი კაციშვილის არ რომელიც გარდაცვლილი არ არის ნამდვილად. როგორც იცი ალბათ იმედია. მისია და ნამდვილად ეხა ესეთი საუბრები ნამდვილად. ბატონო? ბატონ შალო დადიანს ესაუბრები ნამდვილად. კი, შალო დადიანს ესაუბრები ნამდვილად. ნომერი იქნებ მომატებად და მე თვითონ დაგიკავშირდებით, თუ დამჭირდება მოსვლა მოვალ კონტროლის პალატაში, არანაირი პრობლემა არ არის. მოდულის შენობაში ხარ, ზუსტი მისამართი იქნებ მომწეროთ, ან მისამართი მოდულის შენობა ძალიან მარტივია, ვაჟა-ფშავაზე ერთი შუშებიანი შენობა არის ძალიან მარტივი. შეიძლება კარგი თუ საჭირო ჩასვლა შეიძლება მოვიდე ჩემს ადვოკატთან ერთად. საადვოკატოსთან ერთად? ბატონო? ვისთანაც მოხვიდე? ადვოკატთან ერთად. ძალიან კარგი, ანუ უკეთესი იქნება რომ ზუსტი ინფორმაციები მიიღო. მაგრამ რატომ გირეკავ ხა შენ ხوار შეშინდი?
არა, არანაირი პრობლემა არ არის, არ შევშინებ რატომ უნდა შევშინდე? ჩვენ ხავს არ ვაშენ თუ შეშინდი, იცი რა შეგვიძლია გავაკეთოთ ეხლა, რა ვიცი, რატომ გაც მგონი შეშინდი, მოდი გაგახარისებ რა. უფლებას მაქვს რომ გაგახარისო? შევშინდე უბრალოდ ვერ ხვდები რა. არა, მაინც მგონია რომ შეშინდი, მოდი. ინფორმაციაში თქვენ თქვით რომ რამე საშიშია? კი, როგორ არა, შენ შეიძლება შეშინებულიყავი, ბუების გეშინია? მე მგონი რომ სხვადასხვა საუბრები ეხა და რატო შეშინავ ხარ? იცის არის და შენ ხარ, მაგრამ ერთი რაღაცა ხდება აქ, რომელსაც აი ახლავე გეტყვით ერთხელ. მოკლედ რა ხდება? რადიო კომპანიის ტელეფონზე ყოველ სამშაბათსა და შაბათს არის გადაცემა რადიო მახე. სადაც ერთგული მსმენელები გესმის ჩემი ხმა? ანუ ისე საუბრობთ უკაცრავად. ისე შეხა. ძალიან კარგი, კაკაურიძე, ლეიტენანტო კაკაურიძე, მომისმენე მომავალო ჟურნალისტო. კი და ათ შენ კარგი ჟურნალისტი იყავი რა პრობლემა მომისმენე. რადიო კომპანიის ტელეფონში არის ეგეთი კარგი გადაცემა, რასაც რადიო მახე ქვია. რადგან მსმენელები აგზავნიან თავიანთი მეგობრებისა და ახლობლების ტელეფონის ნომრებს პირდაპირ ეთერში, ხოლო სამყაროები რეკავენ მასთან რადიოს პირდაპირ ეთერში ასევე და აბავენ რადიო მახე შესაუბრებენ და ესეც სულელურ თემებზე, როგორიც მე შენ გესაუბრე. მოკლედ რაღაცა შემთხვევაში არ ვარ მე არც შავადადიანი, არც აკაკეტა ერთელი, მე ვარ ირაკლი ოკიტაშვილი, ძალიან მარტივი ადამიანი, გვერდებზე ელენე, რომელიც შემთხვევით ცდილობს რომ ესეთი კარგი განწყობა შექმნას რადიო მახის პროექტში. უკაცრავად ელენე? მარგალიტაშვილი ელენე. ელენე მარგალიტაშვილი. ხარ გეცნობი? ვიცნობ, არა, საერთოდ შენი კოლეგაა, მინდა აღვნიშნო. შენი მეგობრის სახელზე და გვაქვს, რა თქმა უნდა, ვერ დაგისახელებ ჩემო კარგო, რადგან მისი ანონიმურობა დაცულია, თუმცა გისურვებ წარმატებებს და გისურვებ იმას, რომ სანამ დაიწყებ ხოლმე მუშაობას. მადლობა, ძალიან საინტერესო საუბარი შედგა, არ ვიცი, რამდენად გამოვიდა რადიოს და რადიოს კი არ გამოადგა, ჩვენი ხალისას ძალიან. ხალისა მენელი ნამდვილად არ ვიცი, მაგრამ ხალისი რაც თავარია. სვენელი რო გახალისა დარწმუნებული ვარ ამაში. აქ ძალიან კარგი სმაილიკები მაქვს Facebook-ზე. იმედია ნამდვილად გახალისა. რა თქმა უნდა. ახალად ვერ მეუბნები მეგობრის სახელს დაგვას, მაგრამ შავადადიანი ძალიან მომეწონა. რატო სულ დეშა